დიახნა და პირველების ინფორმაციით არასრულწლოვნის მიმართ გარყვნილი ქმედების ბრალდებით დაკავებული არის 60 წლის მამაკაცი, რომელიც ახლა უკვე პენიტენციურ დაწესებულებაში არის გადაყვანილი და წინასწარ პატიმრობაში იმყოფება, რაც შეეხება თავად ფაქტს საქმის მასალების მიხედვით ძალადობის სავარაუდო მსხვერპლი არის 15 წლის გოგო, რომელიც იყო 61 წლის მამაკაცის მოსწავლე. აღნიშნული კაცი მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდა შიდა ქართლის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, სამუსიკო და სახელოვნებო სკოლებში პედაგოგის პოზიციაზე და როგორც პირველებს უყვებიან ექსკლუზიურად სკოლის მოსწავლეები ერთი რეგიონი და მეორე რეგიონის მიმართულებით გადაჰყავდა ხოლმე საკუთარი ავტომობილით აღნიშნულ პედაგოგს და სავარაუდო ძალადობის ფაქტით სწორედ ბრალდებულის ავტომანქანაში მოხვდა. ოჯახის წევრებს და მეზობლებს დაკავებულის ბუნებრივია უჭირთ ამ ყველაფრის დაჯერება, თუმცა საქმის მასალების მიხედვით აქ არის ფოტო და ვიდეო მტკიცებულებები, რომლითაც უტყუარად დასტურდება გარყვნილი ქმედების ფაქტი არასრულწლოვანი 15 წლის გოგონას მიმართ. გავიგე ხომ რომ მოსწავლე იმას ქნაო, მაგრამ არ ამგონია რომ ეგ სიმართლე იყოს. მაგას ნამდვილად ვერ დავიჯერებ ვერანაირად. რაც გავიგეთ, ნამდვილად არ არის სასიამოვნო. იმიტომ რომ ამდენი წლები არის მეზობლად არის ეს ბიჭი და ამისგან ცუდი არაფერი არ გაგვიგია. მით უმეტეს ახლა ჩემი შვილიშვილის დადიოდა მაგათთან ფანდურზე დაკვრაზე და სადაც მიყავდა ხოლმე ყოველთვის ისეთი მზრუნველი იყო. მეტის აი როგორც მშობელი ისე ზრუნავდა ბავშვებზე. რომ ან არაფერი მოწეოდა, თან არაფერი არ იმას ეკრება. ნამდვილად გასაკვირველია ჩემგან ასეთი ისი. ეს მოსწავლე აქაური არის? არ ვიცი, არ ვიცი არა. ნამდვილად არ ვიცი ვინ იყო ის მოსწავლე და რა იყო. თორე ქვეყანა მოსწავლეები ყან ამდენი წლები არის სახლშიც ამზადებს, სკოლაშიც ურამშიც ამზადებს და ხაშურში კიდე მუსიკალურში, აგარაში ყველგან კარგი სახელი ჰქონდა. გორშიცა კიდევ გორშიც იმაშვებოდა. ატიოსანი ბიჭი არის, წესიერი ბიჭი არის. აქ ხაშურშია სწავლის? ხაშურში სასწავლი და რუიშიც სასწავლი. მაგნაირი ბიჭი უბანში არ იყო, მაგნაირი აი ოჯახის კაცი და რომელი ბიჭი პატრიოტი ადამიანი რა. ან მრავალი წელია ესე ამ საქმიანობის პედაგოგიურ საქმიანობას სწავლა. კი. თქვენ არა გაქვთ რა შეიძლება პოტონოთ? აი უბანში ვისაც არ უნდა გითხოთ, ნუ გლახა სიცუდეს არავინ არ გეტყვის. ძალადობის სავარაუდო მსხვერპლის 15 წლის გოგოს ვინაობას პირველები მიზან მიმართულად არასაჯაროებს არასრულწლოვნის ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ ასევე ვიმყოფებოდით ბრალდებულის ოჯახშიც, სადაც ასევე აცხადებენ რომ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოკვლევა და გამოძიება. მათ ოჯახის წევრებს დაკავებულის მეუღლეს არ სჯერა აღნიშნული დანაშაულის შესახებ. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ერთ-ერთი იმ IP-ის ხელმძღვანელს, სადაც მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდა ძალადობისთვის დაკავებული 60 წლის მამაკაცი. IP-ის დირექტორი ამბობს, რომ მისი თანამშრომლის დაკავების შესახებ საგამოძიებო უწყებამ წერილით აცნობა სამსახურს, თუმცა მეტი დეტალის შესახებ მას ინფორმაცია არ აქვს. რაც შეეხება თავად ფაქტს, როგორც ადგილზე პირველებს წყარო უყვება, რომელიც ასევე ვინაობის გამხელისგან თავს იკავებს აღნიშნულ მამაკაცს, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდა პედაგოგის პოზიციაზე, ჰქონდა ალკოჰოლიზმისკენ მიდრეკილება და აქედან გამომდინარე მათთვის მოსახლეობა აქ ცხოვრები ადამიანების ნაწილისთვის არ არის ეს ყველაფერი გასაკვირი. როგორც გითხარით, ახლა 15 წლის გოგოზე ძალადობის ბრალდებით დაკავებული მამაკაცი უკვე პენიტენციურ დაწესებულებაშია გადაყვანილი. აღკვეთის ღონისძიების საკითხზე უკვე იმსჯელა სასამართლომ და მოსამართლის გადაწყვეტილებით ის წინასწარ პატიმრობაში გაუშვეს. უკვე წინასწარი პატიმრობის ვადის ამოწურვის შემდეგ უახლოეს 3 თვეში ჩაინიშნება წინასასამართლოს ხდომა, რის შემდეგაც უკვე საქმის არსებითი განხილვა დაიწყება და დაიწყება იმ მტკიცებულებების გამოკვლევა, რომელიც ამ საქმეში არსებობს. არაფერი არც გამოგაჩვენე შუაში სადაც გინდათ გაიკვეთკა ეს არის გაშავი. წერილი მოგვიდა უბრალოდ რომ დაკავებულია, სხვა არაფერი. რა ეწერა ამ წერილში, რას ის დაკავებულია.
ნაკლებად დეტალები არ იცით? არა. და მეც რა მაინტერესებს, რამდენიმე სკოლაში იყო, როგორც ვიცი, ერთი აგარის რაც და არ ვიცი, ჩემთან იყო აგარის ხელოვნების სკოლაში და სხვაგან სად იყო, წარმოდგენა არ მაქვს. შეიძლება კერძოსაც ქონდა რამე, არ ვიცი. შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას არასრულწლოვნის მიმართ გაყვნილი ქმედების ბრალდებით აწარმოებს დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში ბრალდებულ მამაკაცს 5-დან 9 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მადლობა გიორგი, პირდაპირ ეთერში გიორგი დვალიშვილი საუბრობდა.